9 აპრილის ბაღში ოთარ მეღვინეთუხუცესის ძეგლი გაიხსნა. ძეგლის გახსნა დედაქალაქის მერი, საკრებულოს თავმჯდომარე და მისი წევრები, მსახიობის მეგობრები დაესწრნენ. ძეგლის გახსნაზე შეკრებულებმა მსახიობი კიდევ ერთხელ გაიხსნეს და მის ღვაწლზე ისაუბრეს. ოთარ მეღვინეთუხუცესი 2013 წლის 9 მაისს 91 წლის ასაკში გარდაიცვალა. საქართველოს სახალხო არტისტ კინოსა და თეატრში რამდენიმე ათეული როლი აქვს შესრულებული. მეღვინეთუხუცესს მინიჭებული აქვს რუსთაველის სახელობის და საქართველოს სახელმწიფო პრემიები. 1979 წელს მიენიჭა მას საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტის წოდება. მიუხედავად უდიდესი აღიარებისა, საერთაშორისო აღიარების, მას ყოველთვის თავდაბლობა, რაღაცნაირი თავდაჭერილობა ახასიათებდა. ეს ხასიათის სიმტკიცე მისი გმირების, ასე ვთქვათ, შექმნილი გმირების ხასიათის ლეიტმოტივად მიყვებოდა თითქოს, მაგრამ ყველაზე მთავარი, რაც ბატონ ოთარს ჰქონდა და აქვს, გარდა უამრავი ჯილდოს თუ პრემიის, არის ხალხის სიყვარული. ეს 93 წლის იუბილეზე ღირსეული პატივი მივაგეთ ბატონ ოთარ მეღვინეთუხუცესს, ადამიანს, რომელმაც ძალიან დიდი შემოქმედება და მემკვიდრეობა დაგვიტოვა. რამდენიმე თვის წინ, როცა მისი სახელობის მემორიალური დაფა გავხსენით, დავდეთ სიტყვა, რომ მის იუბილეზე 9 აპრილის ბაღს დაამშვენებდა მისი ძეგლი და ამით პატივს მივაგებდით მის უკვდავ სახელს, რაც ჩვენი მხრიდან იქნა შესრულებული. ველოდებოდით როდის დამთავრდება. დამთავრებულიც რო ვნახეთ, მაშინ ჩემმა გოგომაც ნახა და გაგიჟდა. მარიამიც გაგიჟდა. იმასაც ძალიან მოეწონა. მე ვამბობ, სადაც გინდათ რომში წაიღონ, ფლორენციაში, სადაც გინდათ, სადაც დგას არაჩვეულებრივი საოცრებები. აი რო წაიღონ, იქაც მოეწონება და გაგიჟდებიან. იმიტომ რომ გერმანიაში ქონდა სურათები წაღებული და უთხრეს, ყველამ უთხრა. ეს რა არის, ეს გეგონება არტისტი დგასო. არტისტია, დიდი არტისტი, იმას გაუკეთეო. ის არისო, ის დიდი არტისტიაო.